მოგესალმებით. მთელი საქართველოს შეძრა უბედურებამ, როცა ერთი დღეღამის განმავლობაში სამი ახალგაზრდა ტრაგიკულად გამოესალმა სიცოცხლეს. გლოვას თავის წესები აქვს. ჩვენ ვივიწყებთ შუღლს, მტრობას, აღარ გვახსოვს ჩვენი მერკანტილური ინტერესები. გარდაცვალების ტრაგიზმის მეტაფიზიკური განცდა გრუნავს და ჩვენ იზღა დაგვრჩენია მოწიწებით პატივი მივაგოთ დაღუპულთა ხსოვნას. მეოცე საუკუნის დიდი ფრანგი ფილოსოფოსი ანრი ბერგსონი ამბობს: სიკვდილი ეს ამპარტავნების საიდუმლო წამალია. ჩვენ ვიცით, როგორ უნდა მოიქცეთ გლოვისას. ყოველმა ჩვენგანმა უნდა იცოდეს ეს და მედია მოღვაწეებმაც მათ შორის. ჩვენ არ გვჭირდება NGO გაიდლაინები, რომ მიხვდეთ და ვიგრძნოთ, რა არ შეიძლება გლოვის დროს. სადაა უხილავი ზღვარი, რომელიც ბერგსონის არ იყოს ავადმყოფურ ამპარტავნებაში გადადის. ამპარტავნებაში, რომელიც კარგი კადრის, გულის გამგვინავი მიზანსცენის დაფიქსირების შეჯიბრში გამოიხატება. და თუ ეს განცდა მოგზალების და მოწიწებისა დაბადებიდანვე არ გაქვს, თუ ის ოჯახმა არ მოგცა და შენს გარშემო მყოფებმა არ გასწავლეს, მაშინ ვერც გაიდლაინი ვერ გიშველის. რუსთავი ორი ამაზრზენად იქცეოდა ამ ტრაგედიის გაშუქებისას. ამას მხოლოდ მე ამ ეგრეთ წოდებული ტელევიზიისადმი სიყვარულში ნაკლებად შემჩნეული კაცი არ გეუბნებით. ამას ამბობს ის საიტი, რომელიც სოროსის ფონდისა და ჟურნალისტური ქარტიის მიერ არის შექმნილი, რომელიც ძნელია დაადანაშაულო ანგაჟირებულობაში ხელისუფლების სასარგებლოდ. მედია ჩეკერს გულისხმობ. მის განცხადებაში ვკითხულობთ. 2 დეკემბერს შაბათის კურიერში თბილისში სკოლის მოსწავლეებს შორის მომხდარი დაპირისპირების შესახებ სიუჟეტი გავიდა. სიუჟეტში გამოყენებული იყო რესპუბლიკურ სამყაროში გადაღებული მძიმე კადრები, რომელიც ერთ-ერთი დაღუპული მოსწავლის ოჯახის წევრებისა და ახლობლების ტირილს და გლოვას ასახავს. ამ კადრების ჩვენებით მაყურებელს თბილისში მომხდარი დაპირისპირების და ორი არასრულწლოვნის მკვლელობის შესახებ დამატებითი ინფორმაცია არ მიუღია. კრიმინალის გაშუქების სახელმძღვანელო წესების მიხედვით მედია სიმფრთხილით უნდა მოეკიდოს ისეთი ვიზუალური მასალის ჩვენებას, რომელზეც ასახულია ადამიანთა ტრაგედია და ტანჯვა. NGO-ნა დაცლილია სენტიმენტებისგან, ის ძალიან სტერილური და პოლიტკორექტულია. მაგრამ როცა მედია ინკვიზიტორებიც კი აკრიტიკებენ რუსთავი ორს, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ რაღაც მართლა დაალპა ამ ქვეყნის ვითომ თავარ არხზე და სუნი NGO წმინდანების სამოსახლოშიც კი ავიდა. რატომ დაჭირდა რუსთავი ორს შუკვდარი ჭირისუფლის სპეკულირება? ემსახურება თუ არა შვილმკვდარი მამის საშინელი განცდების აი ესეთი ულმობელი ჩვენება რუს ოლიგარქთა ბრძოლის წმინდათა წმინდა საქმეს? შეიძლება კი, რუსთავი ორში გონიათ, რომ ამ ტრაგედიის კუპირების გარეშე ჩვენება გაამძაფრეს მოსახლეობაში კრიმინალისგან დაუცველობის განცდას. მაგრამ კონკრეტული პოლიტიკური მიზანი არაა მთავარი რამ. თუ კაც შინაგანი ტოლო არ გაქვს ისაძაგლებისადმი, შულკდარ მამას შვილი ხედით არაჩვენებ. ამ ყველაფერს რუსთავი ორი ავტომატზე აკეთებს. ამ ყოველივეს ის თავის სტერიოტიპულ შაკლურ ბუნებას უნდა უმადლოდეს, როცა არანაირი მორალურ ეთიკური გემოვნებითი და ჰუმანური ზღვარი არ აქვს სენსაციური კადრის მოპოვებისკენ სწრაფვაში. და ვინ გამოზარდა ეს ტელევიზია ასეთად? თუმცა სულ ასეთი არისო? ხან მინისტრს კაცი ჭამლებას აბრალებდა და ამის გამო სასამართლოს წააგო. ხანაც ექსკლუზივზე დაგეშილი რუსებს აგებინებდა, აგერ არიან ტერორისტებიო და ისინიც გვომავდნენ და გვიკლავდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს. მედია მანიპულაციებისთვის აწყობილი რობოტი სააკაშვილის დროს სულ ახალ დონეზე გავიდა. ვის ჭირდება დღეს ასეთი მედია რობოტი? კითხვა რიტორიკულია. სულ ცოტა ხნის წინ მიშისტების მიერ გლადმიჩნეული სააკაშვილი, რუსთავი ორის იდეოლოგი და მისი მამა მარჩენალი, კიევში საკუთარი სახლის ხვენზე დაიჭირეს. შემდეგ დაჭერილი ბრმომ მანქანიდან გადმოათრია და კარავში შეიყვანა. შემდეგ კარავიც დაარბია. შემდეგ სპეცნაზმა კარავშიც მიაკითხა. ისიც უკვე აღარ გახლდათ. ანუ მისი ეპოპეა გრძელდება. სვენიდან კარავში, კარვიდან პადუალში და ასე შემდეგ. ოღონდ მიშა სპირალის დაღმავალ ბიჭზეა. მგელი ცვდება და კომიკური ხდება. ამიტომ აი ეს ვიდეო ერთი რუსი მეიგავის მოკლე ლექსით მინდა დავასრულო. ლექსში მგელი და შაკალი ფიგურირებენ. როლებს იმედია თქვენ თვითონ გადაანაწილებთ. ვოლკ и шакал ходили вместе. Волк вместе только родились. Шакал за волком да и дал, порой на слабых нападал. Коль страшно, так за волчью спину. Такая мерзкая картина. Хвалил шакала волка истошно, другому зверю стало б тошно. Но волку лесть была по вкусу. Порой он даже верил сам в такие искренние чувства, те, что испытывал шакал.
Но вот однажды волк пропал, шакал от страха духом пал. Как обзанывал это?